Tradition sen asit. Çünkü kartların olduğu vakit sopuyu asmalıyız. Sakatlıyoruz. Yani düşünür olan bir piramit sopuyu olmaz. Daha kısa basa çıkıyor. Merhaba Martos. Sürüt gidiyor bunu tamam. Георгий, у вас как? Амина, как его? Да. Я не могу не вести. Че не могу не вести? Сам абсолют. Ты че ты хейл? Da სამინისტრო. Საშინასრულების და პრობაციის სამინისტრო. ყველა ფერმუთელს. Ონდა ერთ-ერთ მოთამაშეს. არა, ეს დასი გადაეცემა ოპტიკომ მე. Ონდა გადაეცემა გუნდ ლომებს. პრობლემა. ვერა გაჩ. Ჩვენ გახსოვთ რომ წინა შემოსვლის დროს როდესაც მე და ბატონი სპორტის მინისტრი ბატონი ტარიო ხეჭიკაშვილი შემოვედით და ბავშვებს გადავეცით ფეხბურთის ფორმები, რაგბის ფორმები და ბურთები, მაშინ შევპირდით რომ იქნებოდა აუცილებლად მატჩი და ვარსკვლავების მონაწილეობის და ახლა უკვე როდესაც მიეცათ დრო მომზადების ჩვენ გუნდებს ჩვენ გადავწყვიტეთ ამ მატჩის წარმართვა. მე შეგნებულად არ ვთამაშობ, არ ვსაჯობ, იმიტომ რომ ორივე გუნდს ბალეჩიკობ და ვნახოთ რით დამთავრდება ეს თამაში, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ასეთი სპორტული აქტივობები განსაკუთრებით არასრულწლოვანთა სარეაბილიტაციო განყოფილებაში ძალიან მნიშვნელოვანია. იმ მიზნის მისაღწევად რომ ყველაფერი ხდება ცხოვრებაში, მაგრამ არ უნდა დაუკარგო მომავლის იმედი. უნდა გააკეთო ყველაფერი იმისთვის რომ ადამიანი გავიდეს აქედან მეტი мотиваციით და მეტი უნარჩვევებით რომ იმ რთულ ცხოვრებაში რომელიც არსებობს საკუთარი თავი დაიმკვიდროს. ყველა ესეთი პროგრამა ზუსტად იმისთვისაა რომ მოხდეს არამხოლოდ არასრულწლოვანი მსჯავრდებულების, არამედ სხვა პატიმრების რესოციალიზაციის და საკითხების უზრუნველყოფა. ახლა მომავალში კიდე ძალიან ბევრი სხვა საკანონმდებლო ცვლილებები იქნება, რომელთა მიზანი იქნება ზუსტად თავისუფლება აღკვეთილი პირებისთვის რესოციალიზაციის პროგრამების შეთავაზება. მე ვფიქრობ, რომ ესეთი ურთიერთობით ჩვენს ახალგაზრდებთან, რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ ვაძლევთ მათ შანსი იმისას, რომ მიიღონ სრულფასოვანი განათლება შესაძლებლობის ფარგლებში, იყვნენ ჩვენი საზოგადოების ნაწილი და წარმატებულად დაუბრუნდნენ რაც ყველაზე მთავარია საზოგადოებას და პირველ რიგში იგზავნოთ ჩვენ ყველანი ერთება და ის ბარიერები რაც არის მოიხსნება და ღირსეულ მოქალაქეებად დაუბრუნდებიან დარწმუნებული ვარ თავიანთ ოჯახებს და ჩვენ საზოგადოებას. ჩვენ ახლა ყველანი მამები ვარ და მინდა რომ ეს ჩვენი შვილები სწორ გზაზე იდგნენ და აინახონ რა არის სპორტსმენობა, წარმატებული სპორტსმენობა და მაგალითი უნდა აიღონ ჩვენგან და ესეთი ცხოვრების წესი უნდა იყოს მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ყველანაირად უნდა ვეცადოთ, ყველა აბსოლუტურად რომ კიდევ ერთხელ ვიძახი ამათ დავანახოთ
Турари, карги, карги схореба, сори схореба, да, да, шејзлеба, каке, тоа мад тајшкото панаше. Да, ми тоа мове дечи, чуендак ми даро го чи да одгет. Но вони кола се зарем нешто, го чуентус, ма и себе ма гатус. Чуентус ас нешто ловани, ало ви котама халгаз дебиз гордит, мад икзно чуенту харда чера. Тоа на студи да гави ме оре фану, чуенту логос перус педерацијам, ше ви тре там проекти ше сакам, сад хуб на гамо утки да им тоа тим попе би такта, мама ошит, дарто не боли врот, чуенту фиди на цикне, без харда чера, пирики дуи хари, тоа халгаз деби чартуле биаре на процеси, перус тама шо би намшем тоаше, ше ли масхад. Սխագան սխասպորդ սախի ոբայի խոս, ամազեք այս վերվի սուրեպտ, վերվի նատրեպտ, չո եմ պիրադատ, ռոգուսպեղուս պետերացիակ, իդեղերդխի վադաստուրեպտ, մզատ խոպնազդամ, խարդաչերաս սկավոսի պրոյեկտեպս։ Սպորձվան եմ սիվեսանովիս, տորեմ սիցխեպա, դաջիլդովիս, սերեմոլի է, նանա լաբած է։
მოთავაზეს. მესამე ადგილი თამაზ არზენაძე. პლანიალი თოთ მივესალმო ჩვენ სპორტსმენებს. გამარჯვებებისთვის ემზადებით ხა ქართული სპორტის ფანდელი დღე გვეიმედება ის რომ ესე ვაშკაცური სულია თითო თვეთაგანში ის პრეზიდენტ ადონანძო ჩუბინიძეს და ყველა ფედერაციის თანამშრომლებს ხნელებს ის პატრიოტიზმს ფრესეულად ემსახურება ქართული სპორტის დიდებას აზოთა გადაუხადო ფედერაციას და ამის იმედი გონ და ამიტომაც რომ ფედერაციაში დროს უკვე ახალ დარბაზში მინდა რომ ეს დაკვირდე თითო თვეთაგანს სპორტის სახეობა კონტაქტური კარატე ძალიან პოპულარულია საქართველოში. ჩვენ გვყავს მოქმედი ევროპის ჩემპიონა პრიზიორები, გვახარებს ათი წარმატება, რამე თუ სპორტის ამ სახეობას აქვს ძალიან დიდი შანსი როახლოს ოლიმპიადებზე უკვე აღიარო როგორც ოლიმპიური სახეობა და ბუნებრივია გვაქვს შანსი რომ ამ ახალგაზრდებისგან ვიხილოთ მომავალი ოლიმპიური ჩემპიონი და პრიზიორები. გამოდინარე აქედან სპორტის ახალგაზრდობის სამინისტროსთვის ძალიან მნიშვნელოვანი თითოეული ჩემპიონატი მათ შორის ახალგაზრდა და ჭაბუკებს შორის. ეს სპორტის სახეობა წლების განმავლობაში იყო ენთუზიასტების ხარჯზე, პირადად პრეზიდენტის და მისი თანამოაზრების და გარკვეულ ვალშიც იყო სახელმწიფო და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ უახლოს პერიოდში ცალკე სპეციალურ დანდა ფედერაციისთვის დარბაზი მოვატყუ და გადავწყვიტეთ ისინი ნამდვილად მსახურებენ ამას და შემდგომშიც ვაპირებთ, რომ ამ ახალგაზრდებს გვერდში დავუდგეთ და დავეხმაროთ ხუთი წარმატებების მიღწევაში. ეს ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატი ბავშვთა და მოზარდა შორის, მონაწილეობდნენ 10-დან 18 წლამდე ასაკის სპორტსმენები. მონაწილეობა მიიღო საქართველოს სხვადასხვა კუთხის წარმომადგენლებმა. გუნდები, რომელიც ახლა დაკომპლექტება წელს ამ შეჯიბრით, მონაწილეობას მიიღებს 2016 წელს საერთაშორისო ასპარეზზე სხვადასხვა კატეგორიის შეჯიბრებებში. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ფედერაციას აქვს წარმატებები, ჩვენ გვყავს მოქმედი ევროპის ჩემპიონი. ამიტომ ძალიან კარგი იქნება, რომ აქ გამოკვეთილი სპორტსმენებმა გააგრძელონ ეს არსებული ტრადიცია. მინდა აღვნიშნო და მადლობა მოუხადო საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს და ბატონ მინისტრს. მან მნიშვნელოვანი დანაპირები მოგცა, მნიშვნელოვანი საჩუქარი, რომ 2016 წელს გადმოგვეცემა და ჩვენ შევიძინოთ მშობლიურ ადგილს სპორტის ეს სახეობას ეკნება თავისი დიდი დარბაზი, რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან დიდი საჩუქარია. საკმაოდ ძლიერი ტურნირი იყო, მონაწილეობდა 150-მდე სპორტსმენი. ამი დაკომპლექტა კვირას იქნება ერევანში საერთაშორისო ტურნირი. დაკომპლექტა გუნდი და იმედია ისევ ასახელებს საქართველოს და გავხდები იქა ჩემპიონი.